იილიდან შემოგვიდა ზარი 13 ივნის სტიქიური მოვლენების შესახებ თბილისში ჩვენ გავამოქმედეთ გეგმა და ამ გეგმის შესაბამისად შევიკრიებთ ოფისში და კონკრეტულად უკვე გავწერეთ ვის რა უნდა გაიგეთებინა ან რა რესურსი დაგჭირდებოდა მოხალისეები თანამშრომლები რომელი კონკრეტული საკითხი იქნებოდა საჭირო და ასე შემდეგ და ამის შემდეგ ჩვენი მოხალისეთა ჯგუფები გავიდნენ შემთხვევის ადგილას. ამ მოხალისეებს აქვთ პერსონალური დამცავი აღჭურვილობა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ იყო ამ სიტუაციებში ძალიან რთული საკითხები თვითონ მოხალისეების უსაფრთხოებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ძალიან დიდი მასშტაბის ბუნებრივი კატასტროფა იყო და არ იყო დაცული ყველა მოხალისე თავისი უსაფრთხოების კუთხით. თავიდანვე გავიყვანთ მოხალისები ზოოპარკის მიმდებარე ტერიტორიაზე, თუმცა ჩვენ მარტო არასდროს არ მოქმედებთ, ყოველთვის არის შეთანხმებული ადგილობრივ ხელისუფლებასთან, უნდა იყოს განსაზღვრული კონკრეტული ადგილი, სადაც შეიძლება რომ გავიდეს ეს მოხალისეები და რა უნდა გააკეთონ. ჩვენ ზუსტად უნდა ვიცოდეთ, რა არის მათი ფუნქცია, რა უნდა გააკეთონ იქ და შეუძლიათ თუ არა ჩვენს მოხალისეებს, იმიტომ რომ ჩვენთვის პირველში არის უსაფრთხოება ჩვენი მოხალისეების და შემდეგ იქ უნდა გაკეთდეს ის საქმე, რაც იქ საჭიროება არის. შემთხვევის ადგილას გაიგზავნა ფსიქოსოციალური დახმარების გუნდი, რომელიც არის წინასწარმომზადებული იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, გაუწიოს დაზარალებულებს ფსიქოსოციალური დახმარება. სვაინძის ქუჩაზე ცხადია დახვდნენ დაზარალებულები, რომლებსაც აღმოუჩინეს პირველი ფსიქოლოგიური დახმარება. პირველი ფსიქოლოგიური დახმარება შემთხვევის ადგილას გულისხმობს დაზარალებულის გადაყვანას უსაფრთხო გარემოში, მის ემოციურ, ასე ვთქვათ, მხარდაჭერის გაწევას მისთვის, აქტიურ მოსმენას, რაც გულისხმობს, რომ ვაძლევთ საშუალებას დაზარალებულს ისაუბროს თავის ემოციებზე, რაც ხელს უწყობს ემოციურ ვენტილაციას. ასევე მის უზრუნველყოფას ინფორმაციით, რადგან შფოთვას აძლიერებს ხოლმე როგორც წესი ესეთ სიტუაციაში, რომ შეიძლება არ იცოდეს მაგალითად მისი ოჯახის წევრი რა მდგომარეობაშია. ზოოპარკის ტერიტორიაზე ძალიან ბევრი მოხალისი ყავდა ჩართული, ასევე მზიურის ტერიტორიაზე, მაგრამ ძირითადი აქცენტი იყო უფრო ვაკესამურთალოს გამგებაში, სადაც მოსახლეობას, ნებისმიერ ადამიანს, ჩვენთანაც მოქალაქეს მოჰქონდა ჰუმანიტარული დახმარება და ამ ყველაფერს ჭირდებოდა ორგანიზებულად გადანაწილება და შემდეგ დაზარალებულებზე მიწოდება. მინიმუმ 200 მოხალისე დღეში იყო ჩართული აი ამ საქმიანობებში. ვაკის გამგეობაში მაგალითად, სადაც წითელი ჯვრის კარვები დაიდგა უკვე და უშუალოდ მოდიოდნენ დაზარალებულები ინფორმაციის მისაღებად, დასარეგისტრირებლად, რომ სიებში მოხვედრილიყვნენ ან დახმარების მისაღებად, იქ უფრო მეტი მოხალისის მობილიზება მოხდა ცხადია და იგივე ხდებოდა თითქმის იქაც, ანუ ხდებოდა განსაკუთრებით ვთქვათ ემოციური დაზარალებულების გადაყვანა იქაც უსაფრთხო გარემოში, მათი დამშვიდება. ჩვენ საქართველოს წითელმა ჯვარმა შეუშავეთ პროექტები, სპეციალური პროექტები იმისათვის, რომ მათი მხარდაჭერა ყოფილიყო უფრო ხანგრძლივი, ხანძმი პერიოდის განმავლობაში. კონკრეტულად გვაქვს ახლა ამ ეტაპზე და ახალწლამდე იქნება ეს პროექტი ფსიქოსოციალური დახმარების პროექტი, რომელიც ერთი მიმართულება არის ფსიქოსოციალური დახმარება ამ ადამიანების, მათი რეაბილიტაცია ფსიქოსოციალური კუთხით და ასევე ვაუჩერული სისტემა. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ როდესაც ადამიანი უკვე დაფიქსირდება დაზარალებულად, მას შეიძლება მიიღოს სპეციალური ბანკის მიერ დამზადებული ბარათი, სადაც მათ დაერიცხება კონკრეტული თანხა და ამ თანხის გამოყენება შეიძლება კონკრეტულ მაღაზიებში. საქართველოს წითელი ჯვარი აგრძელებს ამ კუთხით მუშაობას, ანუ ეს არ მთავრდება მხოლოდ ასე ვთქვათ საგანგებო სიტუაციის ეტაპზე და უკვე გაიხსნა ფსიქოსოციალური დახმარების ცენტრი, სადაც დაზარალებულებს შეუძლიათ მიიღონ როგორც ინდივიდუალური კონსულტაციები, ასევე მიიღონ მონაწილეობა გარკვეულ ჯგუფურ აქტივობებშიც.